დევანდელი შეხვედრა იყო საკმაოდ საინტერესო. Იყო შეხვედრა მედიასთან, კითხვები საკმაოდ ისეთ ინტერაქტიულ რეჟიმში წარიმართა და საკმაოდ საინტერესო იყო. Მე პირადად ყვაყოფილი ვარ. Მოდავსწრებსაც მიიღეს აუწურავ ინფორმაცია იმაზე, თუ რას ფიქრობთ მუნიციპალიტეტის განვითარებაზე და აკასტარებ საქმიანობაზე. Ჩვენ ვიმჟელეთ რაიონში არსებული პრობლემებზე და პრობლემების შესახებ ჩვენ გვაქვს ცელი ინფორმაცია, რადგან ერთი წლის წინ USAID-ის და ისტვეს მენეჯმენტის მხარდაჭერით ჩვენ ჩავატარეთ ფოკუს ჯგუფები და მოსახლეობისგან გავიგეთ და საკითხებზე მათ სურდათ პასუხების მიღება მერობის კანდიდატებისგან. ესე ვთქვათ რა, ისაც უცხო ენას იმას ინგლისური ენა ახალ შეშობილს